საინფორმაციო გამოშვება რადიო 1-ზე. 18 საათზე მუშაობას განაგრძობს რადიო 1-ის საინფორმაციო სამსახური სტუდიაში მაკა ღამბაშიძე. ცნობილი ბიზნესმენის კლუბიდან 48 საათზე მეტი გავიდა. გამოძიებას გეჭმიტანილი ამდრომდე არ ყავს. პროკურატურას ჩვენებები უკვე მისცეს ბესოხარძიანის ოჯახის წევრებმა, რომლებიც მოკლულის დაკრძალვამდე მედიასთან აღარ კონტაქტობენ. იკვეთება თუ არა მომხდარში გია უდესიანის კვალი, რომელსაც ხარძიანი კუსტვის წილების იძულებით დათმობაში ადანაშაულებდა. დანაშაულის ვერსიასთან დაკავშირებული ინფორმაციის გამო შესაძლოა ცალკე სასამართლო დავა დაიწყოს. საგამოძიებო უწყობო მსამართლებრივი დამნაშავის ფოტორობოტი დროულად უნდა გამოაქვეყნოს, მიჩნევს მოკლული ბიზნესმენის ბესო ხარძიანის ოჯახის ადვოკატი მალხა სალაყაი. ამბობს, რომ მას ფოტორობოტი ჯერ არ უნახავს. ხარძიანის ოჯახის წევრები და ახლობლები ბიზნესმენის უკვლობას ბიზნეს ინტერესებს უკავშირებენ. პარტია ქართული ოცნების ყოფილი აღმასრულებელი მდივანი ზია ჯანყარაშვილი გია უდესიანთან ბიზნეს პარტნიორობის შესახებ გავრცელებულ ბრალდებებს რამდენიმე დღეში თავად უპასუხებს. ამის შესახებ ჯანყარაშვილის ადვოკატებმა განაცხადეს. ხარძიანის კლუბის საქმეზე გაკეთებული განცხადებების გამო ახსნა განმარტებებს ითხოვს ზია ჯანყარაშვილის ადვოკატი. ყოფილი მაღალჩინოსნის დაცვის მხარე ხარძიანის მეგობარს ირაკლი კორძაიას მტკიცებულებების წარდგენას თხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში ამბობს, რომ სასამართლოს მიმართავს ადვოკატს უკვე უპასუხა კორძაიამ, რომელიც ამბობს, რომ მზადაა მის ხელთ არსებული ყველა ფაქტი დაასახელოს. ლაშა ნაცვლიშვილთან ერთად სწორედ ჯანყარაშვილს უკავშირებს კორძაია ბესო ხარძიანისთვის ქონების დაბრუნების პროცესის გაჭიანურებას. მართველი გუნდი გია უდესიანის დაკითხვას ითხოვს. უმრავლესობა ბოდიშ სიხდის თბილისის ცენტრში მომხდარი დაკვეთილი მკვლელობის გამო და გამოძიების დროულად დასრულებაზე საუბრობს. დეპუტატები აცხადებენ, რომ საქმე დროულად უნდა გაიხსნას და დამნაშავები კანონის სრული სიმკაცრით დაისაჯენ. ირმა ინაშვილი ხელისუფლებას სამკვირიან ვადას აძლევს. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი გახმაურებული საქმეების სასწრაფოდ გამოძიებას და დამნაშავების დაჟდას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი პერმანენტულ საპროტესტო აქციებს აანონსებს. მისი განცხადებით, თუ შესაბამისი ზომები არ იქნება, შესაძლოა მკვლელობათა სერია გაგრძელდეს. იუსტიციის მინისტრი თეაწულუკიანი იმედოვნებს, რომ ბიზნესმენ ხარძიანის კლუბის შედეგები მალე დაიდება. ის უძამძიმრებს გარდაცვლილის ოჯახს და აცხადებს, რომ ხარძიანის ოჯახის წევრები მასთან ერთად იყვნენ ჩართული უსამართლობის წინააღმდეგ ბრძოლაში ნაძალადევის რაიონში. ხარძიანის კლუბას ეხმაურება საქართველოს ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი. ის იმედს გამოთქვამს, რომ სამართალდამცავი ორგანოები დროულად გამოიძებენ ბესო ხარძიანის კლუბის საქმეს. პარლამენტში პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ დებატები არ გამართება. პარლამენტის ბიურო პრეზიდენტ გიორგი მარგულაშვილის ყოველწლიური ანგარიშით გამოსვლის ფორმატზე შეთანხმდა. გადაწყდა, რომ მარგულაშვილის შემდეგ სიტყვით ფრაქციების თავმჯდომარეები გამოვლენ თითოეულს 15 წუთი დაეთმობა. ამასთან, როგორც ბიუროს დღევანდელ სტომაზე ითქვა, პრეზიდენტის ანგარიშით გამოსვლას დაესწრებიან უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. რაც შეეხება მინისტრებს, როგორც უმრავლესობა აცხადებს, სრულის შემთხვევაში ნებისმიერ მინისტრს აქვს მისვლის უფლება, თუმცა პარლამენტი მათ ამას ვერ დაავალდებულებს. პრეზიდენტის გამოსვლის ფორმატთან დაკავშირებით განსხვავებული შეთავაზება ჰქონდა საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს, თუმცა მათი წინადადება ბიუროს უმრავლესობამ არ გაიზარიარა. თავისუფალმა დემოკრატებმა დეპუტატების ფორმატის გამოყენება მოითხოვეს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შეთავაზება იყო, რომ ფრაქციის თავმჯდომარეებს 15 წუთიდან გარკვეული დრო ფრაქციის სხვა წევრებისთვის დაეთმოთ და დებატებსაც ადგილი ჰქონოდათ, თუმცა ბიუროს ეს არ გაითვალისწინა. პარლამენტის პლენარული სხდომა, სადაც ქვეყნის მნიშვნელოვან საკითხებზე ყოველწლიური მოხსენებით პრეზიდენტი გიორგი მარგულაშვილი გამოვა, ხოლო 13 საათზე გამართება. საქართველოში სავიზო პოლიტიკა იცვლება. იცვლებათა პაკეტი პარლამენტში იუსტიციის სამინისტრომ წარადგინა. იუსტიციის მინისტრის განცხადებით, ახალი პროექტის თანახმად უცხოეთის მოქალაქეს ვიზის მისაღებად შეიძლება არა მხოლოდ საგარეო საქმეთა სამინისტროს, არამედ იუსტიციის სახლს და საზოგადოებრივ ცენტრს მიმართოს. თეატრულკიანმა დღეს კომენტარი არ გააკეთა იმის შესახებ, თუ რატომ არ იმყოფებოდნენ პარლამენტში საკომიტეტოს ხდომაზე იუსტიციის საბჭოს წევრები. უცხოელთა და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივის განხილვა პარლამენტში იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელთა გამოუცხადებლობის გამო გადაიდო. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ითხოვს, რომ მთავრობის დადგენილებით განისაზღვროს ქვეყნები, რომლის მოქალაქეებსაც შეეძლებათ საქართველოს 60-60 დღემდე ყოფნა. ასევე მუდმივი ცხოვრების ნებართვა გაიცეს იმ უცხოელებზე, რომლებსაც შეძენილი აქვთ 150 000 ლარის ღირებულების უძრავი ქონება საქართველოში.
ეკაგი გაურის ორგანიზაციის მიერ მომზადებული კანონ პროექტის თანახმად უცხოეთის მოქალაქეს საემიგრაციო ვიზის მისაღებად საშუალება ექნებათ დოკუმენტაცია ელექტრონული ფოსტის მეშვეობით მიაწოდონ ამ თუ იმ სტრუქტურას. კანონ პროექტის თანახმად ასევე მცირდება საემიგრაციო ვიზის მოქმედების ვადაც. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ინიციატივის თანახმად 30 დღიანი ვადა 10 დღით განისაზღვრება. კანონმდებლებს მიაჩნიათ, რომ პროექტი სავიზო რეგულაციებთან დაკავშირებით საინტერესო ვერსიაა და მისი განხილვა მთავრობასთან ერთად მომავალ კვირას დაგეგმილ შეხვედრაზე უნდა გაიმართოს. მაურიანი განხილვების შემდეგ მიღებული კანონი ხვალიდან ოფიციალურად ამოქმედდება. ძალაში შედის ეგრეთ წოდებული ორგასაღებიანი სისტემა, რაც იმას ნიშნავს, რომ სასამართლოს ნებართვის შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებულ ფარულ საგამოძიებო მოქმედებებს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი გააკონტროლებს. თუმცა დამტკიცებიდან 4 თვის შემდეგ ბესელია ფოფხაძე სესიაშვილის ავტორობით მომზადებული ცვლილებები უფლება დამცველთა უკმაყოფილების მიზეზად რჩება. კამპანია ეს შენგეხებას მონაწილეები სასამართლოში შესატანად ცარცელს ამზადებენ. სახალხო ცოლის მხრიდან დოკუმენტი უკვე გასაჩივრებულია საკონსტიტუციო სასამართლოში. თავდაცვის მინისტრი პარლამენტში მისვლას გეგმავს, თუმცა თარიღი ჯერ უცნობია. მინდია ჯანელიძე დეპუტატების კითხვებს უპასუხებს. თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მისი გადაწყვეტილება არ ეხება თავისუფალი დემოკრატების მოთხოვნას. თავისუფალი დემოკრატები ითხოვენ პასუხებს კითხვებს ეგრეთ წოდებული კაბელების საქმესთან და ირაკლი ალასანიას ინფორმაციასთან დაკავშირებით. თუ რატომ ითხოვდა ჯანელიძე პარიზის შეთანხმების ჩაშლას? თავდაცვის მინისტრი საფრანგეთთან რაიმე შეთანხმების ან დოკუმენტის არსებობა საჰაერო თავდაცვითი იარაღის შეძენასთან დაკავშირებით კატეგორიულად უარყოფს. დეტალების გასარკვევად ის ჟურნალისტებს ალასანიასთან აგზავნის. არანაირი ხელშეკრულება ბუნებაში არ არსებობს. არაფერს არ ეწურება ვადა პროცესი მიმდინარეობს ჩვეულ რიტმში. აცხადებს ჯანელიძე. თავისუფალი დემოკრატები კი ირწმუნებულან, რომ საფრანგეთთან გაფორმებულ მემორანდუმს ვადა 31 მარტს ეწურება. მათ აინტერესებთ, რა მიზნით იმყოფებოდა ჯანელიძე რამდენიმე დღის წინ საფრანგეთში. თავისუფალი დემოკრატების კიდევ ერთ ბრალდებას უარყოფს თავდაცვის მინისტრი. მათი თქმით, თავდაცვის უწყების ახალ სტრატეგიაში ცვლილებებია საჰაერო თავდაცვასთან დაკავშირებით. თავისუფალი დემოკრატების ლიდერის ირაკლი ჩიქოვანის განცხადებით მინისტრი ვალდებულია გამოცხადდეს პარლამენტში და დეპუტატების კითხვებს უპასუხოს. მინდია ჯანელიძე აცხადებს, რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის და ოპონენტებს მოუწოდებს თავი შეიკავონ საიდუმლო თემებზე ღიად საუბრისაგან. სტიქია სამეგრელოში, რეგიონში ძლიერმა ქარმა მოსახლეობა დააზარა. ლაზუგდეთში, ჩხოროწყუსა და წალენჯიხაში დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები, ელექტროგადამცემი ხაზები და ინფრასტრუქტურა. 40 სახლი სახურავის გარეშე დარჩენილი, დაზიანებულია ადმინისტრაციის შენობა, საბავშვო ბაღი, 7 ავტომანქანა, რომელთაც სახურავი დაეცა. საავტომობილო გზაზე წაქცეულია ხეები, ელექტროენერგია არ მიეწოდება 17,000-ზე მეტ აბონენტს. სტიქიის ზონაში უკვე შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც არალთა ითვლის. ამ ეტაპზე მიმდინარეობს გზის სავალი ნაწილის გაწმენდითი სამუშაოები. ზუგდიდის სკოლების ნაწილში სასწავლო პროცესი შეწყდა. ძლიერმა ქარმა პირველ და მესამე საჯარო სკოლებს სახურავი გადახადა. რეაბილიტაცია სასწავლო დაწესებულებებში 1 წლის წინ ჩატარდა. ამიტომ იმ სამშენებლო კომპანიას, რომელმაც ამ სკოლების სარემონტო სამუშაოები შეასრულა, გარკვეული პასუხისმგებლობა დაეკისრება. დედაქალაქში ხვალიდან გამოიდარებს, თუმცა სინოპტიკოსები 3 აპრილიდან ამინდის გაუარესებას ვარაუდობენ. გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ინფორმაციით, ამაღამ თბილისში ნალექი შენარჩუნდება, ხვალიდან კი ამინდი გაუმჯობესდება. ტემპერატურა ხვალ თბილისში +11, +5 გრადუსი იქნება. სინოპტიკოსები დედაქალაქში ნალექო ამინდს მომდევნო 3 დღის განმავლობაშიც პროგნოზირებენ. საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი შენარჩუნდება ნალექი წვიმის სახით, მაღალ მთაში კი თოვლი. აღმოსავლეთ საქართველოში მომდევნო დღების განმავლობაში მოსალოდნელია ზოგან წვიმა. ტემპერატურა ხვალ +9, +14 იქნება. სინოპტიკოსები 3 აპრილიდან ამინდის კვლავ გაუარესებას და მთელი საქართველოს მასშტაბით წვიმებს ვარაუდობენ. ეს იყო დღესთვის ბოლო ინფორმაცია. პირდაპირ ეთერში 20 საათზე დავბრუნდებით. ჩაერთე რადიო 1-ზე. საათში ერთხელ მოусმინე ინფორმაციას.